მოწინავე ამ ბრძოლაში და ჩვენი ხანდაჭერა მათ და ჩვენ აუცილებლად უნდა გახსენოთ ჩვენ ჩვენი მებრძოლი მოციმნის დაზარალებული სადარა უკრაინის საქართველოს და ცივილიზაციისათვის ბრძოლა მე ხო სუდიერი გული პატი მივაგოთ ჩვენი გმირების ბრძოლას მინიმალობა ახლა კი ჩვენ მინიმა მაგუნ დასულეს მანადი უნდავე რამა ახლა კი მოუსვინოთ ჩვენს მებრძოლებს რომლებიც ახლა უკრაინაში არიან გამოვიდა მოახერხა მაგრამ უნდა ძალიან ბევრი ისი და ვიცით ჩვენ ბევრი და რაღაც ცუდის მეტი რუსეთ ჩვენთვის არაფერი არ გაუკეთებია. ეს მოწმეობი არ არის. მაგრამ ქრისტიანობის არაფერი არ გაეშლება და ყოველი ხალხი მოდის ცოტა ბრუნებას. დაფიჭდი ის პასუხობ რუსეთს.